საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. ქართული ამბანის შექმნის ისტორია მეცნიერებათა დავის საგას წარმოადგენს. ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ ამბანი შეიქმნა თუ არა ფართოდ გავრცელდა ქრისტიანობასთან ერთად. და სწორედ ქრისტიანულ კულტურასთან არის დაკავშირებული უძველესი ეპიგრაფიკული ძეგლები. განსაკუთრებული ადგილი უკავია დავათის სტელას. დავათის სტელა აღმოჩენილია ჟინვალის რაიონში. ჟინვალხესის მშენებლობის დროს ძალიან ფართო მასშტაბის არქეოლოგიური სამუშაოები მიმდინარეობდა, რომელსაც ცნობილი ქართველი არქეოლოგი რამინ რამიშვილი ხელმძღვანელობდა. სწორედ მის სახელთან არის დაკავშირებული ადრექრისტიანული ეპოქის ქვაჯვარების აღმოჩენა, რომლის ერთ-ერთ ნიმუშს წარმოადგენს დავათის სტელა. დავათის სტელა 6 საუკუნის მეორე ნახევრით თარიღდება და ის ჩაშენებული იყო ორნავიანი ბაზილიკის საყრდენ სვეტად. სტელა ყველაზე გამოსაჩენ ადგილას იყო მოქცეული და მასზე ჩანდა ღვთისმშობლის და ყმის გამოსახულება. სავარაუდოა, რომ ეს ბაზილიკა ღვთისმშობლის სახელზე უნდა ყოფილიყო აგებული. ეს არის ერთადერთი გამოსახულება ღვთისმშობლის, სადაც მას ფეხზე დგას უჭირავს ყრმა იესო და ორივე ფიგურა შარავანდედის გარეშეა წარმოდგენილი. მათ თავების გასწრივ შესრულებულია წარწერები: წმინდაი მარიამ და იესე ქრისტე. ყველაზე საინტერესო გახლავთ უკანა მხარის ზედა ნაწილში გამოსახული მიქაელ და გაბრიელ მთავარ ანგელოზები, რომელთა ზეაწეულ ხელებშიც ანიდან ხოემდე მთლიანადაა წარმოდგენილი ასომთავრული ამბანის 37 ასო. თავისი მხატვრული მნიშვნელობის გარდა ის წარმოადგენს ერთ-ერთ უძველეს ნიმუშს ქართული ამბანის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ მთელ ამბანს ადან ხოემდე ხედავთ წმინდანებთან ერთად. ჩვენ ხედავთ ამბანის ამაღლების სცენას. და ვფიქრობ, ეს არის იმის მაჩვენებელი, თუ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ჩვენ წირაბრებს ამბანისად. ქართული ამბანი არ არის მხოლოდ კალიგრაფია, ეს ძეგლი აჩვენებს იმას, რომ ჩვენ წინაბრებს ამბანის მიმართ ჰქონდათ განსაკუთრებული დამოკიდებულება და ეს გახლავთ ქართული მწიგნობრობის ნაწილი.